Nebătăgălușa Khali tema Michael Saakashvili's jandartalobis garshemo American expertze daqnobit advokatabi da ex-prezidentis garemotsvis tsavrebi patimars motsamulva datsxadeben. Saubaria organizmshi svadasva nivtierebis matchoris vertskhlis qlis darishkhanis da bariumis aghmochenaze. Samkurnalod utskhoetchi gadaqvanis ert-ert mtavar miznat soret organizmis detoksikatsiis autsleblobas axeldeba. Amerikis toksikologta asotsiatsiis tsevri David Smith-i sakutar daskvnaze khvalindel sasamartlo protsesse isaubrebs, tumtsa misi saeksperto daskvna ar emtkhoba peintensiuri სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელის შეფასებებს, რომლის მიხედვით სააკაშვილის ორგანიზმში ტოქსიკური ნივთიერებების ყველა მაჩვენებელი დასაშვებ ნორმაზე ქვემოთა. ტოქსიკოლოგიური კვლევების განმეორებით ჩასატარებლად უწყება ყოფილ პრეზიდენტს ანალიზების ჩაბარებას თხოვს, რაზეც უარია. ადვოკატები ანალიზების ასაღებად უცხოური საექსპერტო ბიუროს მოწვევას ითხოვენ. Experti s-au რომ ამ ტექსიკური აგენტების არსებობა სააკაშვილის თმისა და ჩხილების ნიმუშებში მიუყვავართ დასვამდე, რომლის მიხედვით ეს აგენტები მიხეილ სააკაშვილის პატიმრობის შემდეგ აღმოუჩნდა. Ამან გამოიწვია სახეზე გვექნება თეთრი ნივთიერების შემცირება პერფორმანტულ ქერქში, სერიოზული ავადობა და მნიშვნელოვანი და გაზრდილის სიკვდილიანობის რისკი. Ანუ მოგხვდება ეს კაციო. Როგორც მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი ამბობს, მისი განცხადებები სააკაშვილის შესაძლო მოწამვლასთან დაკავშირებით ამერიკული ექსპერტიზის დასკვნას ეფუძნება. ტოქსიკოლოგიურ დასკვნაში, რომელიც ამერიკაში ერთ-ერთმა ლაბორატორიამ NMS Lab-მა ნოემბრის ბოლოს დადო, საუბარია სააკაშვილის შესაძლო მოწამვლაზე და მის ორგანიზმში მძიმე მეტალების, მათ შორის ვერცხლის წყლის და დარიშხანის აღმოჩენაზე. Testirebam გამოავლინა მძიმე მეტალებისა და სხვა აგენტების, მათ შორის ვერცხლის წყლისა და დარიშხანის არსებობა თმისა და ფრჩხილების ნიმუშებში. Შეუძლებელია ამ აგენტებიდან ბევრი მათგანი წარმოადგენდეს სამედიცინო მკურნალობის შედეგს. Ჩემი როგორც ექსპერტის აზრით, სამედიცინო რწმუნების გონივრული ხარისხის ფარგლებში, მიხეილ სააკაშვილის მრავალი პათოლოგიური სიმპტომი წარმოადგენს მიხეილ სააკაშვილის მძიმე მეტალით მოწამვლის შედეგს. Ვერცხლის წყალი და სხვა სამედიცინო აგენტები, როგორიცაა დარიშხანი, არ არის სამედიცინო დანიშნულების და ისინი ხელს უწყობენ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის სწრაფ დაქვეითებას. Polonium-ის შესახებ, რომელზეც დაცვის მხარე რამდენიმე დღეა მიანიშნებს, არც ერთ დასკვნაში საუბარი არ არის, მათ შორის არც დაცვის მხარის მიერ, არაერთხელ ნახსენებ უცხოელი ექსპერტების ანგარიშებში. Და მეორე მხარეს არ უთქია, რომ პოლონიუმით მოწამული ეს აბსოლუტურად არასწორი ინფორმაცია. Საექსპერტო დასკვნაში წერია, რომ მის ორგანიზმში აღმოჩენილი არის ვერცხლისხარი, დარიშხანი და კიდე ბარიუმი. Როგორც მსჯავრდებული მესამე პრეზიდენტის ადვოკატი ამბობს, ამერიკელ ექსპერტებს სააკაშვილის საქმეში ჩართვის და კლინიკა ვივამედის სამედიცინო დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ დამატებითი ექსპერტიზის ჩასატარებლად მიმართეს. Მისი განმარტებით, სააკაშვილის საქმეში ჩართვის შემდეგ ვივამედის დოკუმენტებში აღმოაჩინეს, რომ ჯერ კიდევ 25 მაისს ვივამედში ნევროლოგმა სააკაშვილის ტოქსიკოლოგიური მიმართულებით კვლევების ჩატარების რეკომენდაცია გასცა, რომლის ძველზეც ვივამედმა სისხლის ნიმუშები გერმანიაში გააგზავნა. ეს გერმანულ კლინიკაში ჩატარებული კვლევის შედეგებია, რომლის მიხედვითაც სააკაშვილის სისხლში თალიუმი, ვერცხლისწყალი და დარიშხანი მცირე რაოდენობით აღმოჩნდა. აღმოჩენილი არის თალიუმი, ეს უკვე გერმანიიდან ჩამოსული არის თალიუმი, ესეთი დოზა არის მითითებული. Აგერ ანუ ფაქტია, რომ აღმოჩნდა თალიუმი. ხა ყველას აქვს თალიუმი. Რა სკვია ხო თალიუმი თუ ყველას აქვს კარგად ყოფილა ჩვენი საქმე რა. Აგერ არის არსენიკი, ანუ ეს ნივთიერებაც იქნა აღმოჩენილი. Ხო, აგერ არის ისე რა ქვია, შემდეგი ნივთიერება აღმოჩენილი, აი მერკური, ხო, ვერცხლისწყალი აღმოჩენილი იქნა. მცირე დოზით აი მითა აღმოჩენილი იქნა. ეს უკვე უნდა ყოფილიყო განგაშის ნიშანი. Მით უმეტეს ამას სიმპტომებად მოყვება რა, პაციენტს აქვს სისტემატიური სიცხეები, საჭმელს ვერ იღებს და ნუ არის კატასტროფული მდგომარეობა. Მოწამვლასთან დაკავშირებით მსჯავრდებულ სააკაშვილის ადვოკატის ბრალდებებს პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტის უფროსმა უპასუხა. მალხაზ ურთქმელიძის განცხადებით, ცენტრ ემპათიის მიერ მოწოდებული დოკუმენტაციით, მიხეილ სააკაშვილის ორგანიზმში ტოქსიკური ნივთიერება მომწამლავი რაოდენობით არ არის და ყველა მაჩვენებელი არის დაშვებული ნორმის ფარგლებში. Თმა იქნება ეს, სისხლი იქნება თუ შარდი იქნება. Ესა თუ ის ნივთიერება, მათ შორის დასახელებული ფერებიც ორგანიზმში გავაჩნია ყველას, ვის მეტი, ვის ნაკლები, სად როგორ ცხოვრობს, ვირას მიირთმევს, რა გარემოში უწევს მას მუშაობა და ასე შემდეგ, ციფრები მერყნობს. Მაგრამ ყველა მიიცის ისევ,
რომ გარდა ამ ორი მაჩვენებლისა, ანუ ქვედა ზღვარისა და შედეგისა, არსებობს ეგრეთ წოდებული რეფერენსი. Ანუ უბრალოდ რო ვთქვათ, დასაშვები ნორმა, რა შეიძლება იყოს დაშვებული რაც არის. Ხო და ახლა მივდივარ ზუსტად ამ საინტერესო საქმესთან. Მოწოდებულ დოკუმენტაციაში აღნიშნული მაჩვენებელი მითითებული არ არის. Და შეფასება გაკეთებულია მხოლოდ იმაზე, რომ შედეგი, რომელიც მათ ნახეს, ანუ რაც შეიძლება თქვენს ჰქონდეს, მეც ჰქონდეს და ყველა სხვას, უბრალოდ ეს მინიმალური მაჩვენებელი შედარებულია ამ შედეგთან და გამოტანილია დასვენა, რომ საქმე გვაქვს მოწავლაში. Ახლა უფრო საინტერესო, თვითონვე ამ დოკუმენტი თვე დასტურდება, რომ აქ ტოქსიკური ნივთიერება მომწავლავი რაოდენობით არ არის ორგანიზმში. Რაც შეეხება ვივამედში მაისში ჩატარებულ ტოქსიკოლოგიურ კვლევებს, როგორც მალხაზ ურთქმელიძემ თქვა, ტოქსიკოლოგიური გამოკვლევა დიფერენციალური დიაგნოსტიკის, ანუ დიაგნოზის დაზუსტების მიზნით ჩატარდა, რაც საკმაოდ რუტინული კვლევაა. მისივე თქმით, ჩატარებული კვლევით აღმოჩნდა, რომ ყველა შედეგი ნორმის ფარგლებში იყო. დიაგნოზის დასმის მიზნით საჭიროა, რომ მოხდეს ხოლმე ხანდახან ერთმანეთისგან განსხვავდეს ამა თუ იმ ერთნაირი სიმპტომების მქონე დაავადებების ერთმანეთისგან გამოყოფა. ერთის მხრივ და მეორე მხრივ თუ არის შესაძლებელი, რომ დადგინდეს ეგრეთ წოდებული ეტიოლოგიური ფაქტორი, ანუ ამა თუ იმ დაავადების გამომწვევი მიზეზი. აღნიშნული კვლევა იყო გამდებრობლივი მხოლოდ და მხოლოდ ამით. ჩატარებული კვლევის შედეგებით აღმოჩნდა, რომ ყველა შედეგი იყო ნორმის ფარგლებში. Არის თუ არა მოწამლული მიხეილ სააკაშვილი ამ საქმეს სპეციალური საგამოძიებო სამსახური იძიებს. საგამოძიებო ორგანოს დღეს ექსპერტიზასთან დაკავშირებით საბოლოო პასუხი გასცა მიხეილ სააკაშვილის დაცვის მხარემ. სააკაშვილის ადვოკატმა უარი განაცხადა ნიმუშების ჩაბარებაზე იმ არგუმენტით, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს არ ენდობიან. ადვოკატის თქმით, ნიმუშების ჩაბარებას მხოლოდ უცხოელი ექსპერტების ჩართვის შემთხვევაში დათანხმდებიან. გახარიან, რომელიც პრემიერ-მინისტრი იყო, რომელმაც იცის მთელი ამ სტრუქტურების მუშაობა, ადვოკატმა, რომელმაც ვიცი როგორ მუშაობს და წლების განმავლობაში სამხარაულის ექსპერტიზა და რეებს აკეთებდა. არ მაქვს მე შენს მიმართ დობა. ყველაფერს თავიდანაოვნებოდი იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაშია პენიტენციური სამსახური და ექსპერტები ამბობენ ამერიკელები, რომ პენიტენციურ სამსახურში განვითარდა ეს და მისი დაპატიმრების მერე არის ეს ფაქტი მომხდარი და იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში არის სამხარაულის საექსპერტო ბიურო. კალიფორნიის არის ძალიან სანდო. ვერაფერს ვერ დამტკიცებს, ვაში დაუპირისპირდეს და მოუტაროს თავისი არგუმენტები აი მათ კალიფორნიის იმას ტოქსიკოლოგებს. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომელმაც სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ქიმიურ ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა დაუკვეთა, სააკაშვილის თანამშრომლობის და ნიმუშების ჩაბარების იმედი მაინც აქვს. გამომძიებლის თქმით, ყველა ბერკეტს გამოიყენებენ ობიექტური გამოძიების ჩასატარებლად. ვასილ კაკაშვილის განცხადებით, სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო არცერთ სახელმწიფო უწყებას არ ექვემდებარება, დამოუკიდებელია და თავად სააკაშვილის ადვოკატებიც ამ ორგანოს არაერთ ექსპერტიზას უკვეთა. სამსახურის სამართლის საქმეზე სპეციალური საგამოძიებო სამსახური ატარებს ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებას, რომელიც აუცილებელია ობიექტური გამოძიების ჩასატარებლად. ჩვენ ამ შემთხვევაში, როდესაც ავიღეთ, როდესაც დავნიშნეთ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ქიმიურ ტოქსიკოლოგიურ ექსპერტიზას წარუდგინეთ შესაბამისი ნიმუშები, ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს დასმული საკითხების გადასაწყვეტად, რომელიც შეეხება ტოქსიკურ მძიმე მეტალებს და სხვა მავნე ნივთიერებების არსებობას, საჭიროდ მიიჩნია, რომ დასმულ კითხვებზე პასუხი გაეცა სისხლის ნიმუშის წარდგენა. ჩვენ აღნიშნულზე კომუნიკაცია ჰქონდა ბატონ მიხეილ სააკაშვილთანაც, მის ადვოკატთანაც, შეხვდით თავდაპირველად ამ მიზეზით, რომ მაინცდამაინც თმაზე და ფრჩხილზე უნდა ჩატარებულიყო უარი, არ ვთქვათ, ნიმუშის აღებას. შემდგომ გამოიკვეთა ეს, რომ ითხოვდნენ თმის და ფრჩხილის ნიმუშების აღებას, რა ჩვენ ასევე გავიარეთ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროსთან და კონსტატაციის შემდგომ ჩვენ შევთავაზეთ, რომ ამ ნიმუშებზე ჩავატარებდით სათანადო ექსპერტიზას. თუმცა მათ მაინც უარი განაცხადეს, როგორც ახლა დღეს ადვოკატმა მითხრა. ექსპერტიზის ეროვნულ ბიურო არის სრულიად დამოუკიდებელი საჯარო სამართლის იურიდიული პირი და რომელიმე სამინისტროს შემადგენლობაში იგი არ შედის. განსხვავებულია პოლიტიკური მხარეების პოზიციები. ოპოზიცია ხელისუფლებისგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, მათ შორის სააკაშვილის საზღვარგ
გარეთ გადაყვანას ითხოვს. Რაც შეეხება მართვალ გუნდს, მათი შეფასებით იმ პირობებში, როცა სააკაშვილი კვლევების ჩატარებაზე უარს ამბობს, მოწამლასთან დაკავშირებული ვერსია პოლიტიკური კამპანიის ნაწილია და ის რეალობას არ შეესაბამება. Მიხეილ სააკაშვილის მიერ უარის თქმა შემდგომი ანალიზის ჩატარებაზე ნიშნავს იმას, რომ ის არენდობა სისტემას, სისტემა, რომელიც აი ესე დანაშაულებრივად ექცევა მას. როდესაც საუბარი არის დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ, ამერიკელი ექსპერტების მიერ გაკეთებულ დასკვნაზე, რომ იგი მოწამლული არის, პირველი ასაც უნდა აკეთებდეს სახელმწიფო ღირსების საქმე არის, რომ მოიწვიოს საერთაშორისო საგამოძიებო სამსახურები, ფედერალური საგამოძიებო ბიურო და შესაბამისად უკვე ყველა ღონისძიებას მიმართოს, რომ დამოუკიდებელ საგამოძიებო სტრუქტურებს მიეცეს აღნიშნული საკითხის გამოძიების საშუალება. ამერიკელი ექსპერტი ამბობს თავის დასკვნაში პირდაპირ, რომ ამოჩენილია მძიმე მეტალები, რომელიც დროთა განმავლობაში გამოიწვევს სიცოცხლის დაზიანებას და საფრთხეშემცველია სიცოცხლისთვის და მისი ვარაუდით ეს არ არის კურნალობის შედეგად აღმოჩენილი კურნალობის პროცესში წავლების შედეგად მიღებული ასე ვთქვათ მძიმე მეტალები და ნივთიერება. მიხეილ სააკაშვილის მოწამვლის ვერსიაც ამ ვერსიის არც მე ამჯერას უცხელი რო ვიყო. ამბობდნენ გარკვეულ ნივთიერებებზე, რომ აღმოაჩნდა სააკაშვილის ორგანიზმში და არ ამბობდნენ რაოდენობას. და აღმოჩნდა, რომ თითოეულ თქვენგანს, ჩვენგან საზოგადოებით თითოეულ წევს ეს რაღაც ნივთიერებები შეიძლება გქონდეს, ოღონდ აქვს იმას დასაშვები ზღვარი და ამ დასაშვების ზღვარის გაცილებით ქვემოთ იყო მის ორგანიზმში აღმოჩენილი. სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ხვალ თბილისის საქალაქო სასამართლოში იმშელებენ, სადაც საშელის გადავადებაზე სხდომაა ჩანიშნული. დაცვის მხარის მოთხოვნაა დაიკითხონ დასკვნის გამცემი ქართველი და უცხოელი ექსპერტები.